გულსამარხებოდ მეგობრებო, თქვენთან მე ვარ საბა და დღეს მე და ჩემი ბიძაჩემი ვთამაშობთ Brawl Stars, ეგეც კი იღებს ახლა. ხო და აღარ ვიცი უკვე რა ვთქვა, იცი რა ვიცი. ხო? ეხლა შე ვარ მეგობრებო და მე და ჩემი ბიძაშვილი ვითამაშებთ. ხო. აი შევედი. მე ჩემ აქ რაღაც მაქვს მეგობრებო ერთი ცალი და ამას გავხსნი ეხა უცებ. აი ეს თარ დრო მაქვს. მიდი გახსენი შენ მე კიდევაც ხარ დაგიმატო? და ინტერნეტი კიდე. რა ვიცი, ჭედავს ეს ინტერნეტი აქეთ მხარეს და რა ვიცი. ძალიან ბევრი რაღაცა მომივიდა 100%-ით, სანამ მე არ ვიყოფილვარ, იმიტომ რომ თქვენ როგორც იცით, მეგობრებო, მე Brawl Stars-ზე ვაფშე არ ვიღებ. მეგობრებო, ეხა გადავტურთავ, იმიტომ რომ მიჭედავს ძალიან. ახლა ჩავერთოთ ინტერნეტი. მეგობრებო და ცალკე ჩემი ბიძაშვილი იღებს ვიდეოს და მაგიტომ არ იესხმები. Andrea good boy. აი ეს არის Andrea. Andrea good boy. აბა ეხა მე კი სპანჯბობი ვარ. კიდე არ გამიჭედავს და ეს მეგობრებო. არა, აი შევედი ხა. არა, მოდი ეხა მეგობრებო. კაროჩე მეგობრებო, ეხლა მინდა გითხრათ მაგარი რაღაცები. ეს ეკაუნთი არის მაგარი ძველი, ანუ ეს ეკაუნთი მე წავშანე, მაგრამ როგორღაც დამიბრუნდა რა, ანდრიამ დამიბრუნა. ხო? მე დავუბრუნე მეგობრებო. ეხა მე ავიღე მაქსის და სამი დარედე და დავიწყო. დღეს იქნება ქვემოთ საჩუქრების გახსნა. ხო. და მეგობრებო, დამავიწყდა მე თქვა ისა. გილოცავთ ახალ წელს, ხვალ არის უკვე 31 დეკემბერი. ხო და რა ვთქვა კიდევ? ბედნიერები იყავით, ჯანმრთელები და გილოცავთ კიდევ ერთხელ. მეც გილოცავთ მეგობრებო. ახალ წელს ყველამ ჯანმრთელები შეხვდეთ და ბედნიერები. რაც მთავარია. და ალბათ ერთ 4-5 დღეში ან სამ დღეში დაიდება მეორე ვიდეო. არა, ერთ-ხუთ დღეში და იმიტომ რომ ცოტა გადატვირთულები ვარ. და რო ახალი წელი როა, იმიტომ და 1 2 3 დღე ვერ მოახერხებ ვიდეოს გადაღებას, მაგრამ აუცილებლად დაიდება სამ ან ოთხი ან მას შეიძლება ოშიც დავდო, არ ვიცი. ხო, აუ მეგობრებო, დიდი ბოდიშით რომ ისა ვერ ვიღებდით მე და ანდრია ვიდეოებს უბრალოდ თან მე ახალი იუთუბერი ვარ და მე კიდევ ხო პირველად ვიღებ Brawl Stars-ზე, რა ვიცი. მე კიდევ ხო მეგობრებო, კაროჩე დამტენი გამიფუჭდა. ამიტომაც ვერ ვტენიდი რა პლანშეტს. ამის გამო. ხო და თუ მოგეწონებათ ჩემი ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ, რომ გამოვიდეს კიდევ Brawl Stars-ის ვიდეოები და Call of Duty-საც გადავიღებ. უბრალოდ ეხა ცოტა ინტერნეტი ჭედავს მეგობრებო Call of Duty-ში, რატომ არ ვიცი. და ვერ მოახერხეთ გადაღება. აუ, წავაგე რა ბიჭო. ძალიან ძლიერი ბრაულერები ყო. წამა ცოტა დაბალთასიანები. მოდი რამე ეხა ძლიერს ავიღეთ მე. დაბალთასიანი. აი ის აიღე, რა ქვია. მოდი. მოდი პოპოს ავიღეთ და პოპო. შეხედეთ მეგობრებო რა მაგარი სკინი მაქვს მაგზაზე. უი, აქ ესე დავყენე. ხო. ეხლა კაროჩე მე წამოვალი მიმითი. მიპლით. ხო, მიპლით. თუნდაც კაი არ გონდა ის მიპლით. აი წამოვალი. ბურგერის სკინი ავიღოთ და დავაი ერთი დავრედოთ. ცოტა ხანი გადავიღებთ მეგობრებო ვიდეოს და მეგობრებო, კიდევ უნდა მეთქვა, რომ ამ ერთხელს ვითამაშეთ მეგობრებო. აუ არა, აუ არა, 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 არა. აუ ტარა ბიჭო, მაგარი ძლიერია.. წავაგე. აი, წავა ეხლა თან ერთი ფორკუ მეხეგურებო და ვერაფერს იზამ. ბრუნო ჰაკერი. ბრუნო ჰაკერი. ვა, ხიხა ბრუნო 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 ჰაკერი. ოპა, ავიღლე. მოკვდი. აუ 54-ია ეგ გადარჩა. აუ მაგრად ჭირავს მეგობრებო. არა! და წავაგეთ. ნუ მოკლედ მეგობრებო, აქ დასრულდება. აუ რა ბრაულ ბორი ვაფშე რა. მოკლედ მეგობრებო, აქ დასრულდება ჩემი ვიდეო, იმიტომ რომ სტუმრად ვართ საბასთან და უნდა წავიდე ახლა. კაი მეგობრებო, დიდი ბოდიშით, ძალიან პატარა იცის ძალიან დიდი ბოდიშით, რომ წყვიტა ვიდეოს, მაგრამ აუცილებლად გავაგრძელებ. ხო, ისა, ბოდიშით, ხო და 5 წუთიანია. და თუ მოგეწონებათ კიდევ ერთხელ გემოვნით, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ძალიან გთხოვთ. ნახვამდი. ყველას ნახვამდი.